ჩვენ გაწუხეთ იმით რომ გვინდა რამდენიმე კითხვა დაგისხვათ და თქვენ თუ გაიხსენოთ როგორ ყარიმდებოდა საერთოდ რამისი გამოგადგებათ ჩემი რა თქმა უნდა სამწუხაროდ მე ის არ გავაკეთე და ძალიან განვიჩინე ჩანაწერები და რაღაცა პატარა მინიშნები ამიტომ ბევრი რაღაცა ალბათ უფრო გუნდოვანი მოვლენებიდან გამოვა და ალბათ ხვისი მეbitაც უნდა შეიძლება აუცილებლად რა თქმა უნდა ამიტომ რაი როგორც გვახსოვს რაც გვახსოვს აი ამაზე კონდა საკითხიდან რომ საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის შემდეგ უკვე უზენაი საბჭოს დეპუტატები ვიყავით ეს დეკლარირებულად ჩავატარეთ რეფერენდუმზე გამოაცხადეთ და შეუდეგით ფაქტიურად საგარეო პოლიტიკის ფორმირებას პარლამენტს თავისი დაკვირთა ჰქონდა მე ვიყავი კომიტეტის წევრი საგარეო კომიტეტის წევრი კომიტეტის თავმჯდომარე იყო ბატონი თედო პაატაშვილი ერთ-ერთი ლიდერი იმდროინდელი ეროვნული მოძრაობის თავისი პოლიტიკური გუნდით არ იყო ადვილი დრო, იმიტომ რომ ფაქტიურად საბჭოთა კავშირი ჯერ კიდევ არსებობდა. ჩვენ დეკლარირებულად გამოაცხადეთ დამოუკიდებლობა და ვცადეთ საგარეო ასპარეზზე გასვლა და რა თქმა უნდა პირველი იყო აღიარების ცდილობა აღიარების მოპოვების ამისათვის რამდენიმე მიმართულება ჰქონდა რაღაც მინისტრს. აი მაგალითად ბატონი თედო პაატაშვილი და მე მივლინებით დავიძარით ბატონი პრეზიდენტის დახმარებით საარბრიუკენში. საარბრიუკენში ჩვენი მისია და მე პარიზშიც გადავედით და იქ დიასპორასთან მქონდათ ჩვენი საქმე და ძირითადი მისია ქონდა შეხვედროდით სოციალ-დემოკრატების ლიდერს ბატონ ლაფონტენს, რომელიც საარის მმართველი იყო მაშინ აქ არქივში იყო დიდი რაოდენობით ტროფეული გერმანული წიგნები. მეჩვიდმეტე საუკუნის, მეთექვსმეტე საუკუნის ეს ომის დროს გამოტანილი და ნუ ფაქტურად ვერც უვლიდით. და ესეთი ის მოვიფიქრეთ, რომ აი ლაფონტენი როგორც საარბრიუკენისა და თბილისის დამეგობრებული ქალაქების და თან ერთ-ერთი ლიდერი სოციალ-დემოკრატების და გერმანიის ძალიან პოპულარული და ძალიან გავლენიანი საგარეო ისე გავლენიანი პოლიტიკოსი თვის ხელით გადაგვეცა გერმანისტვის უკან თქვა ეს რაღაც სიმბოლურად უკ დაუფურნეთ რაღაცა და გვინდოდა რომ ეს ჟესტი გამეკეთებინა რა საქართველოს სახელით რაღაცა საკმაოდ ცივად მიგვიღო შეხვდა გვესაუბრა და როგორც კი აი ამ საკითხს შევეცდი, მითხრა რომ იცით, მე ძალიან კარგად ვიცი რა ხდება საქართველოში, ვიცი თქვენი პრეზიდენტის რეპუტაცია. ცივი უარი გითხრა, როგორც დილობიანი, რომ მაგ მისიას მე ვერ იკისებ, იმიტომ რომ აი არ მჯერა მე იმ თქვენი ნაბიჯების, რომელსაც თქვენ გავთ, დემოკრატიის კედლების. უკვე დაწყებული იყო საკმაოდ დაძაბული სიტუაცია იყო საქართველოში მაგ მიმართულებით. აი ოპოზიცია უკვე გააქტიურებული იყო და ეთყობა ნუ ქონდა. გადავედით სტრასბურგში, რაღაცა ევროკავშირი შტაბინაში ქონდა შეხვედრა. რამდენიმე მაგაში ხელი შეგვიწყო ტელეფონით და რაღაცა პირველი საუბრები გქონდა ევროპულ სტრუქტურებთან, რომ აი ჩვენ დამოუკიდებელი საქართველოს რესპუბლიკა და ნუ გითხრეს რომ იცით აი ჯერ დამოუკიდებელი აღიარება თქვენი გაიარა, ამიტომ აი რეგიონების მასში შეგვიძლია რომ ჩაქრთოთ ეს ევროსაბჭოს ევროსაბჭოზე ლაპარაკი. ნუ რეგიონები ჩვენ რეგიონები ყოფს აჭარა და აფხაზეთი და სამხრეთოსეთი და აჭარა მზად არის მაგალითად იმისთვის რომ რაღაცა და მაშინ აი ეგეთ პირველი ჩვენ ჩამოვიტანეთ ეს რაღაცა მე ბასლა მაშინ ძებეს გამოიყენა როგორც ევროკავშირის წევრი გახდა და რაღაცა. ხოდა პირველი აი ეს ნაბიჯებით იყო აი მაშინ გადადგული პირველი საუბრები მაშინ საკმაოდ სერიოზული საუბრები 2 საათიანი ის ყოლა ბალაპარი. ძალიან დაწვრილებით ყველაფერზე ყოლა საუბრები. ხო მე დავიწერით უკვე სურვილი გვქონდა მიუნხენში ჩასვლა და ენდერს ვინბუშთან შეხვედრის. ენდერს ვინბუში იყო მაშინ თავის რადიო თავისუფლების დირექტორი. დირექტორი ხო ძალიან სერიოზული და ჩვენი მეგობარი, მე აღმოჩნდა ჩვენ ძალიან ახლო მეგობარია საქართველოსთან რაღაცა.
მანაც უარი გვითხრა შეხვედრაზე. არ შეხვდა? არ შეხვდა. მე როგორც მივხვდი, აქიდან იყო რაღაცა სიგნალი საიდანღაც, რომ მაგ არ შეხვდეთო. მე ესეთი შტაბეჭლება დამჩადა, ნუ მე რე გადავედით უკვე ماشي როგორია საფრანგეთში, სტრასბურგიდან პარიზში ჩავედით და უკვე დიასპორასთან მქონდა შევხვდით კლოდ კემულარიას საფრანგეთის წარმომადგენელს. ლილში თუ პარიზში? პარიზში, პარიზში კლოდ კემულარია იყო ცნობილი ძალიან ფრანგი დიპლომატი, რომელიც იყო გაეროში საფრანგეთის წარმომადგენელი. უკვე მე მალტის თავისი ბიოგრაფია ჰქონდა იმ კაცს, ძალიან საინტერესო. შევხვდით ზურაბიშვილების ოჯახში. ქალბატონის სალომე მემბონი მივლინებაში იყო მაშინ საზღვარგარეთ და ოთარი მაგისი ძმა და მან მოგვიწვეს შეხვედრა ბატონ კოტკემულარიაზე, რომელთანაც ასევე საუბარი ჰქონდა, რომ ახლა ის წარმოშობით და იმით ქართველი იყო, რა ფრანგი დიპლომატი იყო და რაღაცა ვიცით ძალიან კეთილგანწყობილი და ბევრი ძალიან საინტერესო რაღაცა მოგვიყვა და ვირჩია. ქართულად წაუბრობდა? არა, ქართული ძალიან ისე. ეს ოთარი ქალბატონის სალომე ზურაბიშვილის ძმა, იმას ჩვენ წერილი ჩაუტანეთ პრეზიდენტისგან, ფაქტიურად ვთხოვეთ, რომ ეროვნული მოძრაობის წარმომადგენელი ყოფილიყო იმ დიასპორაში და იმ დიასპორაშიც ჰქონდა რამდენიმე ძალიან კარგი შეხვედრა, მათ შორის ვიქტორ ხომერიკთან, ლეგენდარული კაცი იყო ჩვენთვის, ხაში შესული, ისეთი ითო ჩიქა დავლეთ თავჭეკით ვისაუბრეთ რაღაცა. უამრავი რაღაცაზე ვილაპარაკეთ. რამდენ ამ დიასპორის წარმომადგენლებს ჰქონდათ სურვილი საქართველოს ჩამოსვლის, რაზეც რა თქმა უნდა სიამოვნებით დავთანხმდით და ღია იყო მაგათვის კარები, რაღაცა ნახატები ჰქონდათ ელენე ახვლედიანის, გუდიაშვილის იმდროინდელი, თავის უნდოდათ ამის გადმოცემა საქართველოში და ხლა ეს მისია ადგარდაცვლილი მას ჰქონდა ხელში, რა ქვია, შარაძეს გურამს და ის მოვიდა მითხრა, რომ არო ეს ჩემი და კლოდ კემულარიას ბოდიში ხო რა დახვევით რა სახის რჩევები მოგცათ? ხო, რჩევები მოგცა, რომ როგორ არ ვახსოვს, ძალიან კარგად ვახსოვს, ის რჩევების ნაწილი იმ დროს ჩვენთვის მიუღებელი იყო სიმართლე გითხრათ, მათ შორის ატომის დუარტიდან მიმოწევებში რაღაცებში, რაც ჩემთვის მაგალითად იმ გუნდისათვის და იმ დროისათვის საკმაოდ ძიმე მისაღები იყო თან ახლა ამ მაგ მისი დაყოფილ ვარ ჩვენ რაღაც და სხვა უამრავი რაღაცები ახლა გაეროში რაღაცები მოგვიყვა ის რაც ნუ გამოუცდელები ვიყავით და რა წინ რა გზაგველოდება და რაღაც ამაზე ყველაფერზე მქონდა საუბარი. ხოდაი პირველი ფაქტიურად წარმოგვიდგენი ერთ-ერთი პირველი ნაბიჯები იყო, პარალელურად რა თქმა უნდა ბატონი გოგი ხოშტარი იყო მინისტრი, იმას თავის ამერიკაში იყო ჩასული, თავის გუნდთან ერთად იქაც იყო მცდელობა რაღაცა გარკვევების, იქაც რაღაცა მოხდა ბატონო აირაკი მოგიყვა თალბათან მოგიყვა რომ კარგად დაწრულებთ ეგ რა იყო და როგორ იყო. აი ეს იყო ეს პირველი ნაბიჯები, რომელიც ჩვენ ვცადეთ. მე იყო ავგუსტოს გადატრიალება პუტჩი მოსკოვში, აბსოლუტურად შეიცვალა რადიკალურად სიტუაცია ისე შეიცვალა, რომ ნუ რაღაც გვარდიის შინაგან საქმეთა სამინისტროს დაკვირვებაში გადა ყვანას ბატონი პრეზიდენტის მხრიდან მოყვა უკვე გამოსვლები 2 სექტემბრის ის იყო რა ქვია დარბევა, ამერიკელი სენატორები იყვნენ ჩამოსულები და თვითონ შეესწრნენ იმას. ამას მოყვა მე ბატონის ზვიადის მხრიდან გამბორი ნაბიჯები. გასაგები ნაბიჯები. მე უბრალოდ რა მინდა. და აი რატო გეუბნებით, ის რაღაცა დაწებული მცდელობები, რომელსაც ალბათ ნაბიჯ-ნაბიჯ ცოტა გამოცდილებასაც შევიძენდით, რაღაცა გარკვევებსაც მივაღწევდით, ჩვენ შიგნით კაც და რაღაცა დაგვილაგდებოდა, მაგრამ ნუ მაშინ ჯერ კიდე საბჭოთა კავშირი იყო აქ, ამიერკავკასიის სამხედრო ოლქის ჯარები იდგნენ და იარაღს ანაწილებდნენ ოპოზიციასა და პოზიციას შორის, როგორც თვითონ აწყობდა და ფაქტიურად სამოქალაქო დაპირისპირებამდე მივიდა და აი ის მაგალითად, რომ საბჭოთა კავშირი დაიშალა ვთქვათ და წამოვიდა აღიარებები, როგორც დეკემბერში მანამდე იყო მაგალითად კიევიდან, ცდილობდა რა აი კიევი მიტინგზეც გამოვიდა. ინგლისის კომიტეტი ხასოვი მედოლე როი ხდი ხდი ხო რომ დიდი მიტინგი იყო დავრობის არლის არა პარლამენტის ახტო და გამოთადა რომ უკრაინამ ვაღიარა მოულოცოთ ბატონ პრეზიდენტს და მოულოცოთ ხალბატონ მანანასო და აი ნუ მაშინ გამოჩნდა ყველა მარტო პრეზიდენტი
გამსახურდი არ ვარ. ანუ გამოცხადების მერე იყოცდება როგორმე ამ აღიარების აღიარების ხო რაღაცა და ვინ თუ გასულ ვინ პირველად ვინ გვაღიარა გასულ აი ეგრეთ რა არის მე უკვე ჩამოწოლე ჩამომაცილეს იმიტომ რომ აპალაში მოვხდით ძალიან მარე და საგარეო კომისიიდან გავიყვანეს და ნუ რაღაცა რეპრესირებული იმაშიც სიებშიც მოვიგულისხმებოდი და ნუ ხა არ არის რაღაცა არის რაღაცა ნიუანსები რაღაცა იმიტაცია მომიწევს რაღაცებს და რაღაცა და ანუ ფაქტიურად მე საგარეო საქმეთა სამინისტროში მომიწია მაგრამ აქ ერთი ნიუანსი მინდა გავიხსენო ეხლა ისეთ იზოლაციაში ვიყავთ რომ ყველას ეგებულობდა პრეზიდენტი ვინც კი ვინ ჩამოვიდა მაგალითად მეორე მდივანი და რაღაცა მესამე მდივანი რომელიც რაც ნუ მოსკოვიდან რომელიც მოსკოვი ქფარავდა ან მოსკოვი არავინ არ ქფარავდა მაგრამ რახან დეკლარირება გავაკეთეთ და ნუ ყველა გძნობდა რომ საბჭოთა კავშირის ყალბად უკვე ამ გასაკეთებელ ბუჩის მერე დიდი ხნის ის აღარ ჰქონდა და უკვე ელცინი გამოჩნდა და რაღაცა ამიტომ ვიღაცებმა დაიწყეს ჩამოსვლა ხო მაგრამ ეს ბატონი მურმან ომანიძეს ის გამახსენდა გოგა გორგილაძე მითხრა რომ ტურისტები მოყავს როგორც ამერიკელი სენატორების დელეგაცია ტურისტები ხო ჩამოსული ივერიაში ხო თბილისი ბაქო ერევნის ტურისტ რაღაცა ჩაიკაში გადასვა რომელიღაცა შტატის სენატორად ნამუშევარი ვიღაცა ერთი მოხუცი წვილი იყო და გოგა მითხრა რომ და წარადგინა არ მოიყვანა როგორც აი ამერიკელი სენატორები არიან ჩამოსული ხო ნუ რაღაც ხო ეს ვიღაც უთხრა და იმანაც გააფორმა აქ და შეიძლება ახლა იმათვის როგორი ეგზოტიკური რაღაცა იყო ჩამოვიდნენ ესეთ ქვეყანაში პრეზიდენტთან შევიდნენ ტურისტები ნუ ფაქტიურად თავისი მოსაზრებებიც გა ხო რაღაცა ვითომ და ემან უთხრა რომ ბატონმა ზეონა რომ აი თქვენი პრეზიდენტი რაღაცა რეგიონ მიმართა და მე კი ვიცოდი რა შეიძლება საქმე ისე გამოვიდნენ ისე ჩაიკებში ჩასე და მე რა ისე იკაროში გადაჭდნენ და წავიდნენ და გვარძიაში თუ სადაც ანუ შეგება კვალი მაგიდა თქვა რომ ამერიკელი სენატორები იყვნენ ჩვენთან ჩვენ რაღაც უთხარით გადავეცით ჩვენ სადაც როგორც სტილი ხო ის ესეთი ხო და შემართული რაღაცა და აი რაღაცა ხარდაჭერა გულ რაღაცა ჭი ყველაფერს ხო ნიუანს ნიშნობდა რა შემოგძახოს თავის ხალხს იმიტომ რომ სხვა გზაზე რაღაცა წარშენილი მაშინ ხო, ერთ-ერთი პირველი ვინც გამოჩნდა, გამოჩნდნენ ირანელები. აი ეს ინტერესია. ასე მოსკოვიდან. ბატონი ყასემი იყო, ეხლა არის სპოკსმენი საგარეო საქმეთა სამინისტროში. სერიოზული ახალგაზრდა დიპლომატი იყო მაშინ. მე რამდენიმე ქვეყანაში ერთად მოვიწე მუშაობა. გადავეყარეთ მე კიდე რამდენჯერმე მას. მე ხო მოსკოვის საელჩოში მუშაობდი. მოსკოვის საელჩოში მუშაობდი. ოღონდ თეირანიდანაც ვიღაცა ახტა და ჩამოვიდნენ და ბატონი ჯეგში დგიუნაშვილი ჩვენი პირველი ერთში ვინც იყო ჩვენი მასშტაბებელი ირანის ისლამური რესპუბლიკაში ის როგორც მთარგმნელი შუბლიური და მასმარსული კოდა ფაქტიურად ის შეყვა აი ამ ირანელების დელეგაციას ბატონ ზვიათაძეს თხოვეს რომ ვითარგმნა და დაახლოებით ნახევარ საათში გამოვიდნენ და თხოვე რომ მეც ჩემი სპარსული და ჩემი მასშტაბებელი ყავ სპარსელებს ჩემთან მოგძაეთ მეთქი საგარეო კომისიაში და გავაგზავნოთ სამუცი ამ და რაღაცა ჩემშიც კითხე რომ რა როგორ ჩაიარე მეთქი პრეზიდენტი აა გამიცდით ეგეთ რაღაცებს რომ გამოვედიო ამებმა მითხრეს რომ ცხულა ხო არ გააბრაზაო. ანუ ახლა მე მივხვდი რომ ეწყობა იმ დროს, როდესაც მანანა რამდენჯერმე არ შევიდა და გამოდა მე გონი საერთოდ იქ რაღაც ის თხოვრობდი მე და რაღაც. ძიმედროა უკვე ეს შემოდგომა არის რეალური ახლა სიტუაცია და რაღაც. ნუ მე ამ სპარსელებთან საუბარი მქონდა და ნუ მე მკითხე რომ არ უნდა აღიარება და რაღაცა და საერთო და ის ჯერო ჩვენ მაგისტრის მზად არა ვართო უთხარითო რომ აი სავაჭრო წარმომადგენლობებით დავიწყოთ რაღაცა და ძალიან კატეგორიულად გვითხრაო რომ არა ჩვენ გვინდა დამოუკიდებელი ქვეყანა ვართ რაღაცა და რაღაცა მე უკვე მე უკვე ზენაის საბჭოს მოგახსენებათ რაღაცა უკვე სამოქალაქო დაპირისპირება დაიწყო ფაქტიურად გაუქმდა ტრუირატი მოვიდა ხელისუფლებაში. კი ჯერ იყო სამხედრო საბჭო, მე სახელმწიფო საბჭოს და ეს ძალიან საინტერესო ხო თემატიკა. ხო არ გახსოვთ თქვენ
ანუ ლევან, აი ან სამხედრო საბჭოში, ან მე სახელმწიფო საბჭოში, სანამ უკვე პარლამენტი მაინც აირჩეოდა, რამე მცდელობა, რამე აქტივობა თუ გახსოვთ. ხო, აი გეტყვით რა, რა მახსოვს სახელმწიფო საბჭოზე ალბათ. საგარეო საგარეო ხო მე 92 წლიდან საგარეო საქმეთა სამინისტროში მე მიმყავდა ჩემი ახლო ირანი, ავღანეთი და ეს ამ ქვეყნებთან ურთიერთობები. ბატონი საშა იყო მინისტრი მაშინ, როდესაც შტატში ჩავიწყე და კვლავ გამოჩნდნენ ირანელები. გამოჩნდნენ ირანელები მაშინ, როდესაც ბატონი ედუარდი ჯერ პრეზიდენტად არ არის არჩეული, არამედ არის სახელმწიფო საბჭოს თავმჯდომარე. ჩვენ დოკუმენტებში წერია სახელმწიფოს მეთაური, head of state. მაგრამ სინამდვილეში ლეგიტიმური არც კონსტიტუცია არ არჩევა, ლეგიტიმაცია არ ქონდა. ჩამოვიდა ბატონი ყასემი, იგივე მეორე ბატონი და ბატონი ედუარდი დაპატიჟეს ირანის ისლამურ რესპუბლიკაში, რაფსანჯანის მოწვევა ჩამოუტანეს. ესე იგი 93 წელი. იქ მე ვიჯექი ნოუტმეიკერად ჩანაწერს მე ვაკეთებდი, საუბარსაც შევესწარი ყველაფერსაც და თანხმობა განაცხადა ბატონმა ედუარდმა და დამოუკიდებელი საქართველოს სახელმწიფოს მეთაურის პირველი საგარეო ვიზიტი იყო ირანის ისლამურ რესპუბლიკაში, ბატონი პრეზიდენტ რაფსანჯანის ხელობის ოჯახში 93 წელს. ეს პირველი ვიზიტი. მეორე ვიზიტი იყო. ეს ძალიან მეგობრული ჟესტი. ძალიან მეგობრული ჟესტი იყო, თვითონ ირანის იზოლაციაში იყო, ახალი გამოსული იყო, იმიტომ რა ქვია, ომიდან ერაყიდან ჭირდებოდა. აფსანჯანის ერეზული კაცი ყო აქ ჩამობძანდა მერე, მაგრამ პირველი ვიზიტი ჩვენი იყო ირანის ისლამურ რესპუბლიკაში. რაღაცა ბატონ ედუარდს თავის ისინი ხონდა მოსაზრებები. რა თქმა უნდა, მერე იყო ჩინეთში მაგალითად მეორე გასვლა, ძანჯებინის დრო იყო და იქაც გარღვევა იყო. აი, რასაც ქვია გარღვევა. ნამდვილი აღიარებები ფაქტურად ავტომატურად წამოვიდა მერე კაიროდან. გახსოვთ რა თქვა, დიპლომატი ხართ, როგორ ფორმდებოდა დიპლომატიური ურთიერთობები, ზოგი გაზეთებში ერთდროულად ვაცხადებდი, ზოგი რაღაც ხელს ვაწერდი მოსკოვში, ზოგი სათხაცა, მაგრამ ეს აღიარებები და ესენი წამოვიდა საბჭოთა კავშირის დაშლიდან დეკემბრის მერე. მაგრამ აი გარღვევა რასაც ქვია, საგარეო ეკონომიკური, პოლიტიკური და რაღაცა რაც იყო, ეს აი დაიწყო 93 წელს ბატონი ედუარდის პირველი ვიზიტი ირანის ისლამურ რესპუბლიკაში, შემდეგ ვიზიტი იყო მაშინ რა ქვია ჩინეთის სახალხო რესპუბლიკაში, რაც მე მიმართულებები და სხვა უამრავი ხალხი იყო, უამრავი ხალხი იყო თქვენ ის ხავით და სხვა მიმართულებები ძნელი-ნელა ყველაფერი გამოიკვეთა და ის ავტორიტეტი და ის რისთვისაც ბატონი ედუარდი მისია რაც იყო ის რომ თავის ის გამოეყენებინა ნელ-ნელა ამაყოლარო რა თქმა უნდა შედეგები მოიტანეს და ძასტრაფად გავხდით გაეროს წევრები მაგოსის და ბატონი ჩიკოიძეს ჩასვლა იქა და ჩვენი დროში საწარმო რაღაცა და ფაქტიურად ეს გადავიტანეთ მოკლე დროში. თუმცა აი დასაწყისი იყო აი ესეთი როგორიც საინტერესო. ეხლა მე რა მაინტერესებს აი თქვენ მინდა ასეთი კითხვა დაგისვათ. ეს კი ჩვენ გვაინტერესებს ყველაფერი აი ამ ჭრილში, საგარეო ურთიერთობების ჭრილში. თქვენ იყავით თუ არა რაღაცნაირად ჩართული, აი თუნდაც კონფლიქტების მოგვარების კუთხით, აი საერთაშორისო, აი დაახლოებით რა იყავით ჩართული, მე ჩემი ვეივითი ჩავერთვე მაგალითად კონფლიქტები დავარქვათ რუსეთთან მოლაპარაკების პირველი დოკუმენტების. რაღაც გუნდი შეიქმნა, მე მგონი თქვენც მონაწილეობდით იქა, ახსოვთ ეგ დრო. ვალერი იყო, ჩეჩელაშვილი, ზურალომაშვილი, კოტეშხენტი, თქვენ, მე, მიშა უკლება იყო, მიშა უკლება იყო ხელმძღვანელი და დოკუმენტზე დამჭიქით და ერთად ვიმუშავეთ, ჩვენ დრაფტი რუსული იყო და ჩამოვწერეთ აქეთ ჩვენი მოსაზრებები, ეგ სამწარე-წარე სიტყვებით ჩავწერეთ იქ. რატო იყო მიუღებელი ეს, რატო რაღაცა ეს გამზადებული კონტაქტს რუსეთთან სასაუბროდ. ეს დოკუმენტი აღმოჩნდა რუსების ხელში. ჩვენ აკაზიით გავაგზავნეთ მოსკოვში, იმიტომ რომ ჩვენმა ელჩმა ინდურიდელმა ითხოვა, რომ ვიცოდე რასზე რაღაცა და სულიად მოულოდნელი, ჩემთვის მაგალითად სულიად მოულოდნელი, ჩვენი ნარაბოტკი კატორი რაღაცა პაცაცკი და რაღაცები რომ ქონდა შენიშნული, რაზეც უნდა აგვეგო ჩვენი ტაქტიკა აღმოჩნდა.
ძალიან ძიმე მდგომარეობაში, როცა დავჭიკით სალაპარაკოთ, ფელიქს კავალიოვი ხავდათ ეგეთი ხელმძღვანელი, ალექსი წევდაინახა ამასთან. შლაპიანი რუსები ჩამოვიდნენ, ერთი 40 იურისტი იყო, საერთაშორისო გლებივით და ჩვენ აქედან პატარა გუნდი, რომელიც შემტევიდა ისეთი რაღაცა. მარა შემართებით შემ. ძალიან შემართებით და როცა მივადეკი ფელიქს კავალიოვა აუდეთ და ავგანისტანი, ребята, я вам никак да не прощу. А мы ухтит, что это полагали არის და მიშას ვთხარი, დედალობაში. შევწუდოთ, შესვენებო. ვთქვი. რაღაცა უნდა ვილაპარაკოთ. ყველაფერი იციან, ჩვენ რაც გქონდა მომზადებული. კი, ეგ და ეს ამ ძალიან ძიმე ის იყო, მაგას რატომღაც არ მოყვა ის ის შესაბამისი ხო, მე ფაქტიურად მე გუნდიდან გამრიცხეს რადიკალიზმი, იმიტომ რომ მიუღებელი იყო ჩემთვის უკვე აზრი აღარ ქონდა. მაგრამ ეს ყველაფერი ლითი დამთავრდა, აი ეს არის საინტერესო. დოკუმენტი მაინც გაკეთდა, ასე თუ ისე ფორმა მიიღო, ჩარჩო ხელშეკრულებას მოეწერა. მოეწერა ხელი პრეზიდენტების მიერ. ელცინმა მოაწერა ხელი, მაგრამ მოსკოვის დუმამ რატიფიკაცია არ მოახდინა. არ მოახდინა, იმიტომ რომ აი ეს ფელიქს კავალიოვი ხელმძღვანელი, მე ტელევიზიით მე თუ უყურე, გამოვიდა დუმაში და თქვა, რომ სანამ საქართველოსთან ჩვენ სამხედრო ხელშეკრულებას არ დავდებთ 50 წლით, ან 25 წლით ჩვენი სამხედრო ბაზების ყოფნის შესახებ, ამ ხელშეკრულების რატიფიკაცია არ მოხდება. მოუწოდა პირდაპირ. ანუ ფუჭი გამოვიდა პრეზიდენტების ხელმოწერილი დოკუმენტი ჩარჩო ხელშეკრულებას, ჩვენ ფაქტურად რუსეთთან არც გქონია იმას, რასაც არანაირი სამართლებრივი ბაზა, იმიტომ რომ ვუდებდით მაგალითად კამათირაზე იყო მახსოვს, რომ აი ჩვენ ვართ მეზობლები და მეგობრები, არ დრუჟბის რაღაცა, ეს კაცი მეზობლების რაღაცა, ესე იგი არ მოდი ჯერ სამხედრო ბაზების იმას გავაფრთხო და მერე მოვაწყო და კვერცხისა და კატმისაბა, გასა ჯერ მეგობრები და მეზობლები ვარ და მერე ვილაპარაკოთ სამოდე. არა. ჯერ მოდი სამხედრო ბაზები და მერე გავხდეთ მეზობლები. მაინც მეგობრები უნდა ჩაითვალოს, რომ აი თუნდაც ეს ჩარჩო ხელშეკრულების მომზადება სერიოზულია. ძალიან დიდი წარმატება იყო. რა თქმა უნდა, ჯერ ესეთი გამოცდილება იყო ძალიან სერიოზული. მერე რუსებთან მოლაპარაკება მთელი მსოფლიოს უჭირს და ჩვენ თვითონ დავინახეთ, ვისთან აგვაქვს საქმე, რა გველოდება წინ და როგორ და რაღაცნაირად მოახერხოთ ამათთან. ეს გრძელდება პროცესი, არ დამთავრებულა და დაწყებული იყო. აი მე ერთი სიტყვით მინდა ცოტა გადავიდეთ და მე ისე დავუნდე ჩვენ თემას. აი თქვენი აზრით ესეც ჩვენ თვითონ საინტერესოა, აი რუსეთთან ურთიერთობაზე და საერთოდ რუსეთზე რა შეგვიძლია თქვა თქვენი პირადი გამოცდილებით? აი თქვათ, მე მოლაპარაკე მანამდეც მქონდა გამოცდილება ურთიერთობის ირანთან და ირანთანაც და საზღვარგარეთ ჩემი მივლინებების დროს მქონდა ურთიერთობა, რა თქმა უნდა. ესე და დიპლომატიურად რა დიპლომატიური გავანალიზოთ, აი რუსეთი არის რა ქვეყანაა და ჩვენ არის ცალ დიპლომატიურად არ გამომივა, მე მგონი ავატარიან. ეხლა ეს სელი კიდე რო გამოჩნდა. ესე იგი ის, რასაც რუსი თავის თავს აღიქვამს სივრცეში, რომ დიდია, აი ამ დიდობიდან იწყება მისი აზროვნება როგორც ქვეყნის, როგორც სახელმწიფოს. და მისთვის მე გადავაწყდი კიდეც მათ გამონათქვამებს, როდესაც დავინტერესდი რა არის საერთაშორისო სამართალი ნორმა, არაფერი არ არსებობს. იმიტომ რომ იმდენად დიდია, ეს მაგისტვის ეს არაფერი არ არის. ამიტომ ჯერ ნაციონალისტი რუსი შემოყვდრია და ნორმალური რუსი შემოყვდრია და ყველას მაინც თავისებური ის აქვს, ეხლა ზოგი უფრო კეთილგანწყობილია, ზოგი უფრო აქ ქონია ურთიერთობები და იცის და რაღაცა, მაგრამ არ თაობა რომ საერთოდ არ საქართველოს არის და ეს უმრავლესობა შაშსამწუხაროა. სახელმწიფოსავით სახელმწიფოს მიაჩნია, მაგრამ ის ვინც იცის და რაღაცა ცოტა შეიძლება იმაჩიც კი საქართველოს მიმართ განწყობა არის, ნუ გუდავი, ნუ что так так საქართველოს ჩვენია და უნდა დარჩეს და ხო, გავლენის იმაში უნდა დარჩეს, იმიტომ რომ ნუ აი გაიხსენეთ და ნუ უყურეთ რა არის ინტერპრეტაცია.
ყველამ ვიცით ის კლიშეები, რომელიც იმპერიუმ რუსეთისგან ბოლშევიკურმა რუსეთმა გადმოიტანა და კავკასიაში ზუსტად ისე გადმოვიდა იქ პირდაპირ უწერიათ ქართველებს რატო არ უნდა ენდონ, იმიტომ რომ ყოველთვის ქართველებს ევროპისკენ მიდრეკილება აქვთ, მათ სხვა მენტალობა აქვთ, სხვა კავკასიის ხერხემლებთან არ უნდა დაუშვათ, იმიტომ რომ მაშინ სხვებს რაც ფაქტურად ეგრეთ ხდება. ჩვენ მივიცეთ ფრუსტრაპინა ბიჭებით ევროპისკენ, მაგრამ ეს იმპერიუმმა რუსეთმა მაშინ როდესაც იშლებოდა იმპერია და რევოლუცია და მაშინაც იცოდა რომ ეს ესე იქნებოდა. ამიტომ ძალიან რთული პარტნიორია. კეთილგანწყობილი შენს მიმართ, რა თქმა უნდა, რუსეთი არ არის და ყოველთვის ეცდება რომ ხან რბილად, ხან ისე რომ რაღაცა არ გადიშვას თავისი, იმიტომ რა თქმა უნდა ძალიან სახიფათო ქვეყანა, რაც გამოჩნდა კიდეც 2008 წელსაც და მანამდეც, ეს აღიარა კიდეც მერე ბატონმა და ტომღაც ამოჩენებული იყო აქ ჩვენს იმაში, რომ სააკაშვილმა დაიწყო ომი და რაღაცა და ბატონ მიხეილ სააკაშვილის თავისი ის ეყოფა სამხედრო ოპერაცია გაუაზრებლის რაღაცა, მაგრამ ომი დიდი ხნის მომზადებული იყო, გენშტაბში დაგეგმილი იყო, მანევრები გამართული იყო და კარგად გამზადებული იყო და ჩვენობათ ამ პროვოკაციას ვერავარიდეთ. თავი მანდ უკვე აქ პიროვნული რაღაცეებია, რაღაცები ხასიათები და ქართული რაღაცები, რასაც ამას უკვე საგარეო კომპანიებთან იმასთან მეგასთან კავშირი არ აქვს. ურთულესი ქვეყანა არის რუსეთი, არა ერთგვაროვანი და ну ეხლა მე მაგალითად ძალაუნებურად საკონსულტაციო ჯგუფში ვარ და მიცემს ხოლმე აი რაღაცა შეიძლება დოკუმენტებთან ყურება მაგათი რაღაცების მძიმდება და მძიმდება თვითონ აი მასა გიორგიევსკის იმითი ჩამოსვლას რო დაიწყებენ და ძალათი რო და არც იცის რამდენი წელიწადი ალბათ ერთი რაც ბატონი პუტინი პრეზიდენტია 2-3 წლის შემდეგ ისეთი პროპაგანდა წავიდა რომ მეგონი გამოურეცხეს ტვინი ისედაც ამ გაჭირებულ ხალხს და რაღაცა ბატონი რა თქმა უნდა საინტერესო ერთ რაღაცას უკვე იქიდან რა ქვია რუსეთთან ჩვენი ურთიერთობების იქიდან 2006 წელს ეს არ არის ახალი რაღაცა, მე ელჩი დახდით ირანის ისლამურ რესპუბლიკაში. სამთარში თბილისში იყო -15. ეს უბედურება ფაქტიურად და რუსებმა ორი გასადენი ჩრდილო კავკასიაში ააფეთქეს. ააფეთქეს ელექტრო ისიც საქართველოს გარდან გაჩი ენერგიის გარეშე. ჩამოვიდა დელეგაცია ირანის ისლამურ რესპუბლიკაში გაზის ყიდვა გვინდა. ეს პირველი მცდელობა იყო, ადრეც მოახერხეთ რამდენჯერმე რა ცოცხა რაღაცა. ძიმე ლაპარაკი იყო ძალიან რაღაცა. ბატონ პრეზიდენტს, ბატონ მიხეილს შეხვედრია მაგათი საგარეო საქმეთა ალმაატაში რაღაც რომელიღაცა იმაზე ფორუმზე და დაუწყეთ მაგაზე ლაპარაკი და უთხრათ რომ მზად ვართო და დელეგაცია ჩამოვიდა და დაბრუნდა თბილისში. მაგრამ ორ დღეში ისე უკაჩავობდა, იმიტომ რომ ეს აფეთქების მერე თავიდან იმიტომ რომ ვწნობდით რომ რაღაცას ძინა ზამთარი გველოდებოდა. უმძიმესი მოლაპარაკებები, ირანელები რუსებზე ნაკლები მომლაპარაკებით, მაგათ როიციან ვაჭრობა და ისა, ნუ აღმოსავლურად მზაკრული, ეშმაკური, ძალიან ისეთი, მაგრამ მიზანმიმართული და გააზრებული და პროფესიონალები უმაღლესი ტონის. აი ეს ყველა ის ხალხი, ვისთანაც არა მარტო დიპლომატებთან, აი ეს გაზის კორპორაციის და ნავთობის სამინისტროს წარმომადგენლები იყვნენ, ნუ მაღალი დონის, ძალიან მაღალი დონის და ნუ ჩვენგანა დელეგაცია ძალიან სერიოზული იყო, გიის იყო რა ქვია, გილაური იყო მაშინ ენერგეტიკის მინისტრი და გონება გასწინა ახალგაზრდა, ძალიან კარგი გუნდი ყავდა ჩვენს და ჩვენს საელჩომაც და ჩემობულმაც ძალიან კარგად ვიმუშავეთ, იქ ანუ ღამეები გავატენეთ, არ დავაცინეთ რა ციფრები. მივახციეთ იმას, რაც ჩვენ გვინდოდა. ანუ ირანმა მოგცა ჩვენ გაზი. ეს შოკი რუსებისათვის. ვერაფრით ვერ წარმოედგინათ იმპირობებში. იმპირობებში რომ ჩვენ აჯერ ამას მოახერხებთ, ისინი დათანხმდებოდნენ, ისინი დათანხმდებოდნენ. და იმ დიპ კორპუსში თეირანში, ეს სადღაც რომ მეორე დღეს რაღაცა გამოჩნდი, ნუ ჩვენ დასავლეთ მეგობრებს დამეხვდნენ ის პირდამოწული გაფიტრებული რუსი და დიდი მოიმოჟეთ ბით. ჩემი ხელით გავხსენით აქეთკენ გამოუშვით მედანიკო ჩავედით ჩავიყანეთ ასტარაში ჩავედით
და რევერსზე დავაკეთეთ. უკვე ხმა შეუშვით აზერბაიჯანში გაზი, რომელიც აზერბაიჯანი აძლევდა ირანს. სოფიკეცდებოდა. ნახჭევას ინახავს ირანი და ჩრდილოეთ ნაწილს აზერბაიჯანი უფრო მოსახერხებელი იყო. აი ირანელი ინჟინერები ჩავყოლეთ ეს გადავატრიალეთ, მოვატრიალეთ და შეუშვით აზერბაიჯანში და მივიღეთ და სასტრაფოდ გაარემონტეთ რუსებმა და მოგეუბნება. ყველა მხრიდან, აი ერთ-ერთი ნიუანსი რუსების ჩვენთან ურთიერთობების. ეს იქ მანამდე ირანელებთან ძალიან სერიოზული მოლაპარაკები ქონდა, პირველი დაწყებული იყო გაზის რაღაცა. სომხეთში შეყავდათ გასადენი. შეიყვანეს გასადენი, ოღონდ შეიყვანეს, სულ სხვა რუსებმა უგებნა, ნელ-ნელა ეს. და ირანელების იდეა იყო, რომ არა მარტო სომხეთში შესული, უარმეთ ეს გასადენი შეუშვილო საქართველოში, ეს შემდეგ აქედან უკვე ევროპისკენ გადადგმული ნაბიჯის მთელი ის ქონდა პროექტი გაკეთებული. მინისტრის დონეზე ქონდა ლაპარაკი საგარეოსის და იმისის და პერსპექტივა. რუსებმა შეისყიდეს ესა სომხური ნაწილი და დიამეტრი დააპატარავეს. მართალია, ეგ უნდა მეთქვას სწორად. დიამეტრი დააპატარავეს. არ მისცეს საშუალება, რომ დიდი დიამეტრის გასადენი შემოსულიყო და ეს გაზი მოხმარდა მარტო ატომური ელექტროსადგურის შეჩერების დროს რაღაცა. სომხეთის და როდესაც უთხარით, რომ რა ფასადაც აძლევთ სომხებს გაზს, ეგება ჩვენც იმაზე ვითხრეს, რომ ესეთ შეცდომას ჩვენ არაძლევს არ დაუშვებთ, იმიტომ რომ სომხები უკამათობენ და ელექტროენერგიის და გამოდიოდა რომ იმდენად იაფად გამოვიდა სომხებისთვის მიცემა, მაგრამ ეს იაფობაც კი გამართლებული იქნება თუ ამას ექნებოდა პერსპექტივა და როდესაც რუსეთის გაზპრომი მივა და იმას დაგიპატარებს, რა ქვია, მიეც და ხო, აი მესაც სადაც გადავაწყდი ამ ჩემს. Ну, ასე ვთქვათ, რუსეთი იცავს თავის ინტერესებს, უბრალოდ არის რა, არა, რა ბორმით ხდება, რა დაასვარი და არა არაძლებს უფლებას სხვას რომ სხვას რომ რაღაცა გაიხაროს, ვთქვათ, თურქმენეთთან კონდათ რუსებს გაზის კონტრაქტები, ხო, როგორ არის? ფაქტიურად შენ კონტრაქტს უცადებ, რომ ცარი კიდო გაზი ის აიც გადასარტელი თურქმენებს, იქაც აუფეთქეს თურქმენებს. აღარ დაჭირდათ ერთ და ერთ სათავეს და ის დადებული ხელშეკრულება მე თურქმენეთს აიღო და ჩინეთისკენ გაჭრა უკვე თავისი გზა, იმიტომ რომ ესეთი პარტნიორი არავის არ უნდა, იმიტომ ძალიან საშიში. ძალიან საშიში და მასაში. და ძალიან დიდი სიფრთხილე მოარტება. რა თქმა, აი ბატონო ლევან, აი მე უბრალოდ მინდა დავუბრუნდე იმას, რომ აი ჩვენი ევროპული ასე თქვა მიმართულებას. ეხა რეალურად რუსეთის იმპერიაში და მერე საბჭოთა იმპერიის ასე თქვა შემადგენელი ნაწილები, ბალტიისპირეთი, ახლა უკრაინა, ანუ ჩვენ, ხო, რაღაცნაირად მაინც ევროპისკენ აშკარად მივდივართ. ეს ტენდენცია ვერ გააჩნია. ველ კავშირის წევრი, ნატოს წევრია და თქვა ხო, მითუფრო. მითუფრო და ეს ძალიან დიდი გამოცდილებაა და ნუ მომავალში ჩვენი მეგობრები არიან და ძალიან გლობირებენ ძალიან. ძალიან და მე ვფიქრობ, რომ ალბათ მომავალში ნუ გამორიცხულია რა უკრაინა და ჩვენც არ ვიყოთ ახლა გასკა. რა თქმა უნდა, ცოტა შეჭirdება ეს პროცესი, მაგრამ რეალურად ალბათ უნდა ვთქვათ, რომ მიუხედავად ყველაფრისა ის პირველი ნაბიჯები, რომელიც ძალიან დადებითი იყო და ძალიან ეფექტური. ხო, ჩვენ ერთი ფისება გვჭირს ქართველებს, რომელიც ხო ევროპელებმა შეგვინიშნეს და ევროკავშირის წარმომადგენლებმა ძალიან მოჩქარება ყველა. ემწუჩი გვინდა, რაც არ ხდება. არსად და არასდროს არ ხდება. მაგრამ ჩვენ გვინდა ხმა. მაგალითად, ჩემი საყვარელი ირანის ისლამური რესპუბლიკის ირანელებს კარგად ვიცით, დროის შეცნება აქ აბსოლუტურად განსხვავებული ჩვენგან. ირანელებს, რა თქმა უნდა. დორეთ, მაგრამ ყველაფერი კეთდება, მაგრამ ნელა და თავისი იმით. არსად არ ეჩქარებათ. ჩვენ გვინდა ეს გურული ის გვირევია ძალიან ბევრი. გვინდა დღეს ყველაფერი. და არ ხდება ესე. დღეს არ გა შენ სურვილზე არ არის მარტო დამოკიდებული და შენს მიერ შესრულებული რაღაცა მეებს არის დამოკიდებული იმ ხალხზე, რომელიც ზოგადად სივრცეშიცაც შეიძლება კიდე იმათ ვითარებაზე, რომელიც იმის გათვალისწინებით იმათი ურთიერთობა როგორია რუსეთის იმპერიასთან და რაღაცა უამრავი რაღაცა ნიუანსი, რა თქმა უნდა, რაც დავიწყეთ ეს თუ გახსოვთ ეგეთი
ბატონ აკაკი ბაქრაძეს ქონდა თავის დროზე. ჩვენ ფაქტურა დაუბრუნდით იმას რაც ვიყავით. აქ ლაპარაკია რომ აი იმ როდესაც შუა საუკუნეებში საქართველოს ჯვაროსნებთან ერთად და მისია სულ სხვა ქონდა და სულ სხვა ის ქონდა ჩვენ ვიყავით ნაწილი ამ ცივილიზაციად მოვიაზრე. ჩვენ ეს გარჩევანი გავაკეთეთ თავის დროზე და გავყიდეთ ამ ნაწილი ცივილიზაციის ამ ნაწილი. რომელსაც მოგწყვიტა ჩვენ ისლამურ სახელმწიფოებთან ომებმა და ამ ირანისა და თურქეთის გავლენა და მერე რუსეთის იმპერიამ. მაგრამ ეს ბუნებრივი რაღაცა რაც იყო და ჩვენი არჩევანი იყო იმას უბრუნდებით. ხო ეს ჩვენ იმაში დროში შევხედოთ საკმაოდ დიდხანზე ქრისტიანობის მიღებიდან იწყება ეს ყველაფერი. მანამდე ჩვენ სხვა სიმცის წევრები ვიყავით ხო იდეოლოგიურად ეს. ანუ ვადალევა შეიძლება ესე თქოს რომ აი ამ სირთულეებიდან გამომდინარე რაც თქვენ ახლა ახსენეთ ხო რეალურად, ამოდი ესე ვთქვა, პირდაპირ რუსეთი რა თქონდა მის კატეგორიული ძინააღმდეგი იყო, მაგრამ ჩვენ შეცდომა დაუშვით კონფრონტაციული გზა იყო ძალიან ხშირად გამოყენებული. რიტორიკა უფრო. იგი ხო რა თქონდა, რიტორიკა. რიტორიკა და რაღაც რომელიც პიარისტვის და ემწუთიერი და არაგათვლილი ამას რა მოყვება. ნაბიჯი როდესაც ჩაიდებ ისეთ რაღაცას ან ისეთ რაღაცას იტყვიან რაღაცას. დემონსტრატიულად აკეთებ რაღაცას, რომელსაც სულაც არ შეიძლება დემონსტრირება. ხო, ამ ტიპის ახლა ჩვენ ატოში შევავალთ, მე ვილაპარაკე მაგტიპის რაღაცა. ჯაშუშების დაჭერა და გადაგრეხილი ჩვენება მთელ მსოფლიოში როგორ აძევებ ქვეყნიდან და ეგ რაღაცა. და ჩემ ხოდა ეს მაინც ხო მართალია ეს. არა, რატო გეუბნები რა. არა არა საჭირო და არა ეფექტური და კონტრპროდუქტიული მე ესეთი რამე მინდა გითხოთ მაინც იმის საბოლოო ხო არა უცით ჩვენ ჩული არა ჩვენი რა მივარ მე ესეთი რამე მინდა გითხოთ აი თქვენი აზრით აი ეს განვლილი შეიძლება რაღაცნაირად შეფასდეს ხო რა ეს გარკვეული ხო მართალია გეტახვით ჩვენ ძალიან გვეჭხარება განვითარების ტემპი მე მგონი ცოტა იმაზე დაბალია ვიდრე ჩვენი ტემპერამენტი მოითხოვს და ამიტომ სიტუაციები არის მაგრამ ძნობა მაქვს ეგეთი და უთბელობა და ეს მართალი და ამიტომ აი ყველაფერი ინგრევა ეს მე მგონი ძალიან ცუდი კონცეფცია მაგრამ მე შეხარები მინდა გითხოთ აი თქვენი აზრით მაინც აი ამ ჩვენი დამოუკიდებლობის დღიდან და აი დღემდე და გამოცხადებიდან და დღემდე როგორ შეაფასებდით საგარეო ურთიერთობების მოდი ეს საბოლოო პროდუქტს, ანუ ის რაც მივიღეთ. ის რაც მივიღეთ არის ძალიან სერიოზული გარკვევა. მე რომ მკითხო უფრო კი არ დავიგვიანეთ. ცოტა გრაფიკულს, ცოტა ტიმუსებს, ну, სერიოზულად რომ. რა თქმა უნდა, აქ ყველა სახელმწიფოს მეთაურს საქართველოსას თავისი სერიოზული წვლილი აქვს შეტანილი. რა თქმა უნდა. თავის შეცდომები, თავისი მეთოდები. გამსახურდიასა ძალიან სერიოზული წვლილი აქვს შეტანილი, იმიტომ რომ ის რაც ჩვენ მაგალითად დეკლარირება გავაკეთეთ და 26 მაისიდან დაიწყო, იქიდან დაიწყო ყველაფერი. ხელმოწერა ჩემი ხელმოწერაც არის იმ დოკუმენტზე. დამოუკიდებლობის აღდგენის ის რომ დამოუკიდებლობის აღდგენა ჩვენ 26 მაისის აქტზე ის შევინარჩუნა ეს ყველაფერი ეს ამას ყველაფერს მნიშვნელობა შემდეგ უკვე კონსტიტუცია კონსტიტუციის რა თქმა უნდა ეს ყველაფერი აი მე მაგალითად ის კონსტიტუციის მიბმა ახალი კონსტიტუციის 95 წლის 25 წლის კონსტიტუციის ნიუანსებთან უკვე რაღაც ცოტა ჩვენ სწორედ მიმაჩნია რომ ეს 17 მოგვივიდა იმიტომ რომ 25 წლის კონსტიტუციაში საზღვრები სხვა ქონდა ჩვენ და უთხრი კანასთან ვიყავით და რაღაც სწორედ მივდიოდით ჩვენ მაგალითად ეროვნული მოძრაობის როდესაც პირველ კონსტიტუციაზე პრეამბულა შეცვალეთ ჯერ. იმიტომ ტერიტორიულ მთლიანობას და იმას არ შეხვდებით. ამიტომ ეს ნაბიჯ-ნაბიჯს რამდენი 21 თაობა დავიდა ფაქტი. ფაქტიურად ერთი თაობა. ნუ ხო ჩვენ ესე მოგვიწია რომ იმ თაობაშიც და თაობაში საბჭოთა კავშირშიც ვიცხოვრია და აქაც ვიცხოვრია. ფაქტიურად ერთი თაობა არის. საბაზე შედარება არ შეიძლება. ვერც კი გავიაზრეთ 10-20 წლის წინ, თუ ჩვენ მაგალითად დღეს ესეთი ის გვექნებოდა. ეს მონაკვეთო შედგა და აქ სტრუქტურები ურთულეს გარემოცვაში, ურთულეს პირობებში ხელმოჭრილი და ფეხმოჭრილი, როდესაც შენ ტერიტორიული მთლიანობა გაქვს დარგვეული,
ძალიან დიდი მადლობა. მეც ვიზიარებ ამ მოსაზრებას და მე ვფიქრობ, რომ აი განსაკუთრებით ჩვენი ქვეყნისთვის, ეს პატარა ქვეყნისთვის, საგარეო პოლიტიკას და მის ფორმირებას და განვითარებას უდიდესი ნაშად მოგვიწია საგარეო საქმეთა სამინისტროში მუშაობა გახსოვთის წლები. ერთად ვისწავლეთ გავსტუმების კეთება, ხო, მაგრამ აღმოჩნდა მერე, რომ საქართველოში მაშინ ყველაზე კვალიფიციური კადრები იყო საგარეო საქმეთა სამინისტროში. კი, უცხერეთთან ძალიან ლიცი ხო? არა, მარტო პრესტიჟული არა, ა მარტო ბუნებრივათაც მოხდა სელექცია. ხო, იმიტომ რომ ის რაც ჩვენ მოახერხეთ, აი ამ ჩვენი დიპლომატობის პირველ წლებში და რაღაცებში, ეს მოხერხდა ხალხს, რომელსაც უმაღლესი განათლება საგარეო სპეციალური მაგალითად არც არის, ორ კაცს ჰქონდა ჩიკვაიძეს თვითონ და რაღაც. მე დამთავრებული მქონდა თბილისის უნივერსიტეტის საზღვარგარეთის ქვეყნების ეკონომიკური გეოგრაფია და დიდი ნაწილი ჩვენი დიპლომატების მაგ სპეციალობის დამთავრებული ხარ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის გეოგრაფიის ფაკულტეტის ლევან მიქელაძე ჩვენი მეგობარი უამრავი ეს რაღაცა ჩვენი აი мама ოქმი თერაპია და ჩვენ ფაქტიურად წყალში ჩავწვდით და ცუცურვა ეს მოგვიწია გოგვიწია და ხო და მაგითო მეუბნებით ის ბუნებრივად ყველაზე სერიოზული გუნდი იყო იქ ეკონომიკური გუნდი ძალიან სერიოზული იყო ძალიან სერიოზული პირველი ხელშეკრულებელი მართალია უცხებებთან ერთად გვიწევდა ეს ყველაფერი მაგრამ ყველაზე კვალიფიციური მაინც ნუ მე ესე და ჩვენ იყო სუბიექტური ვარ და რაღაცა ეს მალაპარაკეს მაგრამ შეხება რო ქონია აქ იყო თავ მოყრილი იმიტომ რომ ეგ იყო ჩვენი ყველაზე მნიშვნელოვანი უბანი ბრძოლის იმიტომ რომ დანარჩენი ეხლა სოფლის მეურნეობას და იმას თავისი პატრონები ყავდა მაგრამ მე მოდი ძალიან დიდი მადლობა ბატონო ლევან ძალიან საინტერესო საუბრისთვის